მოგესალმებით ჩემო ერთგულ მეგობრებო და მაყურებლებო. მე ვარ დავით ატივი და დღეს მე ვიღებ ვიდეოს MasterCraft-ზე და მე ვიღებ მაგდა გეიმერთან ერთად. მოგესალმებით. ოღონდ მას აქვს სტივის სკინი, სტივის კი. მე ახალ შემოსული ვარ ამ სერვერზე და მაგდას ქონდა თავისი სახლი. ძალიან დიდი სახლი, ეს როგორ ააშენე? ნუ ბევრი ვინც ვარ. მე წაღან შემოვედი და რაღაც სტაფეები მომცა მაგდა. მოდი გიხდით ახლა მხარვეზისთვის. ბაღჩა გაქვს? არა და გავაკეთოთ? ახლა მე გავაკეთებ, მაგრამ. კარგი. მე რა გავაკეთებ? აი გამაქვაბული ქეი. წინა ჩადი. ქეი. რა ვიცი, არ რომ დავიკარგო რა უფროა. თორჩები რომ ნახვა, კაი იქნება, იმიტომ რომ თორჩები არ გვაქვს. 8 ცალი მაქვს და აქ ქვალები უნდა მქონდეს და გავაკეთე. 7 ცალი რკინა არის მოიცადე? ვინა მაგერ მეც მაქვს 8 შესაწველი რკინა. და ეს გაიკეთო, ტანსაცმელი. არა, არ მინდა რომ ტანის სამოსი. ოფრინდი. 6 ცალი მაქვს. კაი, ეგ ჩავიდე. რაღაც ქევი ვნახე და რკინა. თან ვერ რკინა ქევში. კაი, მე ჩავედი და ოღონდ ჯერ ის გავაკეთო. მეგობრებო, თუ ეს ვიდეო ავა 10 ლაიქზე, მე ისევ გადავიღებ ვიდეოს მაგდა გეიმერთან ერთად MasterCraft-ს. თუ არა, ესე იგი არ მოგეწონათ. MasterCraft და სხვა რამის გადაღება. ო, კი არ რკინა? ოღონდ ვერ ვხედავდი. მოდი გიხდით მეგობრებო, მესენჯერიდან. როგორც იცით, ონლაინ გაკვეთილები დაიწყო და მეც მაგ თემასთან დაკავშირებით ძალიან შეწუხებული გახლავართ. მაგდა სად ხარ, რას აკეთებ? სახლში ვარ და საჭმელი ის აქ მოდი საჭმელი ვნახოთ. ხე გვაქვს ცოტა და ერთ წუთით. მე წავა. ზომბები ჩართე. ზომბები ჩართე. რამდენჯერ ზომბები გათიშული ქონია მაგდას. ბავშვებო, ბავშვებო. ოპა, კიდე ქევი ვნახე თუ რა არის. კაი, მაშინ მე ოპა, ეს რა არის? მე ახლა წავალ და ხეებს ავიღებ, თორემ ძალიან ცოტა მაქვს. მაგდა ერთად ვიცხოვროთ თუ ცალ-ცალკე? ერთად ვიცხოვროთ, აბა ამხელა სახლი მაქვს. ო, ძალიან დიდია მას ვიხედი აქედან. რანაირ რამხელა ჩანს. აუ, საჭმელიც გვინდა. ო, უკვე მომშივდა. რამდენზე ჩართე ზომბები? აჰა. ყველაზე ჩართე? ამდენი ჩართე. ო, ზომბები მხოლოდ ერთზე ჩართა და უკვე ორი ოპა, ოთხი ის კაი, მე საჭმელებს ღორი მოვკალ და საჭმელი არ მომცა. ხო, ზოგჯერ ესეც. ცხვარი. ა ცხვარი საჭმელს არ მოგცემს. ვიცი, მაგრამ მო კიდე ცხვარი. ღორი. კაი, მაშინ მე ღორს რა უყვარს საჭმელი? რა სტაფილო. სტაფილო ხომ? აუ რა, სტაფილო არ გვაქვს და რომ გავამრავლებთ. ეს ოს წყალი. მოკვდები ახლა სადაცაა? მოდი მოგცემ ერთ ცალ საჭმელს, სად ხარ? აა, ვკვდები უკვე. მოდი, მოდი, სად ხარ? კოჭ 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 კოჭ. აგე და გიგდებ. მიდი, მიდი, მიდი. ერთი ცალი მაქვს მარტო. თორემ მოვკვდები ახლა. აა, სად ხარ ფუდ მაქვს იქ სახლში. მაგრამ შენ არა ვერ არდევს. კაი, მაშინ მე ხეებსაც ავიღებ, რომ ხის ნერგები ჩვენ სახლთან ახლო მახლოს დარგი რომ აუ, ვიცი, ქათმები გავაშენოთ. რა გავაკეთოთ? ქათმები გავაშენოთ. აა. მოიცა ჯერ ამას მოვკლავ, თორემ მოვკვდები მჟიერი. თუ არ მოვკლა. კაი. ჯიპ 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 ჯიპ. მე ხეებსაც დავაგროვებ, რომ ცოტა გვაქვს და ცუდია. წამოდი ნენელა, წამოდი ნენელა. შენ ჩვენ შემაღობითში შევიყვანო. შემიყვანა მათ. კი, შეიყვანე, მაგრამ მაგას კარები აქვს გასაკეთებელი. არა, უშავს, მოვყურავ. და მე იქიდან ჩვენ გადმოვხვდებით ხომ? სად წავიდა? აი. ჯიპ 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 ჯიპ. იმხელა სახლი ავაშენ, რომ შორიდან დაინახავთ. აღარ დავიკარგე. სხვათა შორის ჩვენ მე ახლა ვთამაშობ Mastercraft-ს. მაგდა თამაშობს Mini World-ს და ჩვენ შევედით ერთად. მე თვითონ არ ვიცი როგორ. Mastercraft-ი ხო სხვა, Mini World-ი სხვა. შეიძლება ჩქარა, ჩქარა, ახლა ის ვქნათ რა ქვია რა. ამ გამოიქცევა. ცხვარი ჩემ ცოტა ჭედავს. მოიცადე აგერ არ ვიცი, გააკეთე პატარა ის რომ არის ხის ღობე ჩქარ რომ სანამ გამოვალ. ეს ხეები ხომ გაქვს? თავი გამოსვლა პირად. ვინ? მამალი თუ კატა? ჩქარა თორემ გამოვა ახლა. არა, არა. ესე არა. ე! ორი ცალი ხმალი მაქვს. ორი ცალი. ხო აქვს ზოგჯერ რაღაცა იმან რა ქენი მაქვს და ხის ღობე მე ვთქვი. ახლა მაგას ვერ გავაკეთებ, მაგას ბევრია დღეებში. მოიცადე. აგერ უცებ დასგას დავდგავ, ზოში ხომ გჭირდება ხოლმე. მოიცადე ახლა მე საჭმელი შევწვავ თუ არა? ხე მომე რა, ცოტა. ცოტა. 12 ცალი მეყოფა. აჰა, მოდი. კაი, ახლა მე საჭმელი შევწვავ, რომ ცოტა აი აგერ გავაკეთე. დამიტოკოსი და. დამიტოკოსი და ა დამიტოკოსი და ა აი. აჰა, ასე. ცოტა უშნოა, მაგრამ არა უშვა. მთავარია ხომ არის. ხო. ხის ნერგები არ გაქვს? არა, არ დამიგდო. უი, აგერ. ესენი შენ ნარგი? თუ იყო? ა მაგენ მე დავ. ახლა ამას მოვჭრი და მერე ნიარგებს ისე მას დავრქ. ხის თესლი მინდა და სადმე გვინდა ქათამი. მოდი აგერ საჭმელი არის და არ გინდა შენ? კიდევ ერთი ქათამი გვინდა. მე ძალიან მშიდი. და მე მიირთვი. 21. ბუბია რომ ცოტა დაუწვით. ნაკლი არ მინდა დიდხნიანი ვიდეოები და დაახლოებით ასე 10 წუთიანი ვიდეოები მინდა. ჩვენ შემდგომ მხოლოდ 6 წუთს ვიღებთ ვიდეოს და ძროხა და მეთქი ზედმეტ ჩავხართი. აი მე ახლა საქონელი ვიპოვე. მე ახლა ჩავალ გამოქვაბულში. ქვანახშირს ვიპოვე თუ არა? ცოტა გვაქვს. ერთი ლეველი ვარ. მე 7. ოპა, ეს წყალი კიდე და კიდე. და სადმე მამალი ყინწა არ არის? მერე კიდე გადავიღოთ ვიდეო სახურავს რო ვაკეთებთ. კიდე შეგახსენებთ მეგობრებო, რომ თუ ეს ვიდეო 10 ლაიქზე, იმ შემთხვევაში გადმოვა შემდეგი Mastercraft-ის ვიდეო. ხო. თუ არავა და მაშინ სხვა რამეს. ეცდებიან? არ ვიცი. ხო და ჩვენ დაიმონტი ვიპოვეთ. მე არ მაგ დამიპოვა და ახლა შევედი მეც და მათ ჩვენ ოთხი ცალი დაიმონდი. დაიმონტი კი არა, დაიმონდი. მე მას ვეძახი, ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. ვა, ორი თორჩი ვიპოვე სად ეზოში. ეზოში იყო ორი თორჩი და არ მომცა? არა, სკელეტონია. ეგ რა ჭიმდება იქიდან. აი რა მხენა ხე გაიზარდა ჩვენ სახლის გვერდზე. ოჰ, მოუჭრია ვიღაცა. ვოუ, ვოუ, ძალიან მეშინია, არ მომკლა. არ გაქვს მალი? მაქვს, მაგრამ მაინც. ისე კომპიუტერ საჭმელი ხომ გაქვს წაღებული? კი. მერე რა გინდა მეტი? ვაშლი. ვაშლი რა საჭმელია? ვაშლი არის ხო და ისე მისაღემზებელი. კიდე კომპიუტერში ვთამაშობ Minecraft-ს და იქ სკელეტონი რაღაცა მაგარ ფორმაშია. ასევე არ დაგავიწყდეთ რომ გამოვიწეროთ მაგდა გეიმერის არხი. და დავითა ტივის. დავითა ტივის რო რა თქმა უნდა, აბა, მაგრამ მაგ კიდე ფუჩია ვიპოვე, მაგრამ ვერ დავბივარ. 11 ორი ფუჭია, ორი ფუჭია. ვოუ, იქით რაღაცა არის. ორი ფუჭია ვიპოვე მაგდა. ფუჭ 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 ფრი, ფრუნ. იეს. საკვები მაქვს ექვსი ცალი. ერთი ცალი რკინა. საღოლ ჯიჯი. 16 ცალი რკინა. მე მგონი აქაა სკელეტონი. მოვკვდი, მიშველე ვერ დავბივარ და დაღამდა უკვე. და არაფერი არ მომცა. აუ ზომბი ვილიჯერი და აუ კრიპერი. აა გადაარჩი. იმას დაეცი. მოდი მაგდა. მოდი. სახლში. მეშინია? ო, ეს ქათამი ზე დადის ეგ. მაიმუნი. მე ვარ ქათამი. რა არის? ძლივ შევედი აუ, სად ვიყავი? ხუმელები რატო არ გაქვს? მაქვს. ორი ცალი, სამი. ორი ცალი არა. აა მეტი ან. მეტი შესაძლებლობა ფაქტიურად არა გვაქვს, ხო? 4. მათ ის რამე. იეს! ქათამი და 8. ქათამი 4 ცალი არის, ქათამი შევწვარი და ხუთი ცალია და ცოტა ორს შევჭამ რომ მოვკვდევი ალბათ. აიღე, აიღე. ან სამს შევჭამ. არა, ორი იყოს. Food სად არის რა? აგერ, აგერ. მოიცა ამ ადგილას უნდა Food კი არა, wood, wood. Food მე მგონა ეწერა, თურმე wood ეწერა. აუ. Food, food, ვერ არის. აი დავიძინოთ? აგერა food-ი. ე! გავმიორე მაგ და ქათამი. ნეტა დაიმონტი. ოპა, ვიდეო გამოვიდა თენ და მეგობრებო, დღეს უბრალოდ განვიხილეთ და მომავალში ე, კრიპერი! კრიპერი! What? ერთი მიარტყი. არა, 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 მე მოვკლავ. არა, არა, არა! მაკვდი! კრიპერი სახლში შემოგვივიდა მაგ და ეს არის შენი გაფუჭებული კარების ბრალი. იმიტომ რომ აი მაშინ დროზე დავიძინოთ, იმიტომ რომ და მოდი მაგდა, მოდი, მოდი. გავამთავროთ დღეს დღევანდელი ჩვენი ვიდეო ამით. დავიძინოთ. მოიცადე. მეგობრებო, ეს იყო დღევანდელი ჩვენი ვიდეო, მაგდა გამოხედე მაღლა ჩვენს მაყურებლებს და დღეს ჩვენ ამით გემშვიდობებით. არ დავიწყეთ 10 ლაიქი და ასევე დასუბსკრაიბეთ მაგდა გეიმერს არხი.